ბუნდესტაგის დეპუტატმა სევი დაგდელენმა სიტყვით გამოსვლისას ნატოს სამხედრო დანაშაულებებზე ისაუბრა და ამერიკის შეერთებულ შტატებს მოსთხოვა 78 წლის შემდეგ გერმანიიდან თავისი ჯარის გაყვანა. როდესაც საქმე ნატოს ეხება, მაშინ ვრცელდება მის შესახებ სამი მითი. პირველი არის ის, რომ ნატო არის თავდაცვითი ალიანსი, მაგრამ განა ნატო არ არღვევდა საერთაშორისო კანონმდებლობას, აწარმოებდა ომს იუგოსლავიის წინააღმდეგ, ბომბავდა მშვიდობიან მოსახლეობას, ტელევიზიებს და ჩინეთის საელჩოს. განა ნატო არ აწარმოებდა ომს 20 წლის განმავლობაში ავღანეთში და კლავდა მშვიდობიან მოსახლეობას და ჩადიოდა ომის დანაშაულებებს. და ამ ყველაფერს ჰქვია თავდაცვა. მეორე მითი ნატოს შესახებ არის ის, რომ ნატო არის დემოკრატიისა და სამართლის ალიანსი. ეს არის ისტორიულად ჩამოყალიბებული აშკარა სიცრუე. საკმარისია გავიხსენოთ ნატოს წევრი პორტუგალია სალაზარის ფაშისტური რეჟიმით და მისი სასტიკი ომებით აფრიკაში. ამერიკული ბრაუნის უნივერსიტეტის ანალიზის თანახმად, ბოლო წლებში ამერიკასა და მისი მოკავშირეების უკანონო ომებს 4.5 მილიონი ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. ნუ თუ ასე გამოიყურება საერთაშორისო სამართლის ერთგულება. მესამე მითი ნატოს შესახებ არის ის, რომ ნატო იცავს ადამიანის უფლებებს და ეს იმის მიუხედავად, რომ გუანტანამო აგრძელებს პატიმრების წამებას და ჟურნალის ჟულიან ასანჯის ამერიკაში 175 წლიანი პატიმრობა ემუქრება. ამერიკის სახელით ნატოს მიერ ჩადენილი დანაშაულებების გასაჯაროებისთვის. სიმართლე მარტივია, ვინც არ უნდა იყოს ნატოს წევრი, ის მონაწილეობდა ალიანსის ომში, რომელიც მიმართული იყო ექსპანსიონისტური საერთაშორისო სამართლის და ადამიანის უფლებების დარღვევისთვის. ვინც ნატოს წევრია, კარგავს თავის დემოკრატიულ სუვერენიტეტს, ვინაიდან შეერთებული შტატები ყოველთვის არის მისი ჰეგემონიური იდეების გამტარებელი. ვინც ნატოს წევრია, სწირავს თავისი მოსახლეობის სოციალურ უსაფრთხოებას მაღალი შეიარაღების მასიური პოლიტიკის გატარებით. დღეს ჩვენს ქვეყანაში ყოველი მეხუთე ბავშვი ღარიბია. გერმანიის სამხედრო ბიუჯეტი კი იზრდება და იზრდება. სირცხვილია. დროა შეწყდეს ეს მკვლელი სამხედრო პაქტი. 78 წლის შემდეგ დროა ამერიკამ გაიყვანოს თავისი ჯარები გერმანიიდან, მათ შორის ბირთვული იარაღი. ჩვენ გვჭირდება მშვიდობა და არა ნატო. რესპუბლიკური ადმინისტრაციები ხელს უწყობდნენ ნატოს რუსეთის საზღვართან. მათ დაარღვიეს საკუთარი დანაპირები, რომლებიც ჩვენ დავდეთ 1990-იანი წლების დასაწყისში. ამის შესახებ ამერიკის პრეზიდენტობის კანდიდატმა რობერტ კენედი უმცროსმა განაცხადა. ჩვენ დავპირდით, რომ ამ საშინელი დათმობის საპასუხოდ რუსეთის მხრიდან, რომელიც დათანხმდა გამოეყვანა გერმანიიდან 400,000 კონტინგენტი და რომელმაც გააერთიანა გერმანია ნატოს დროშის ქვეშ, ჩვენ დავპირდით, რომ არ გავაფართოვებით ალიანს აღმოსავლეთით სანტიმეტრითაც კი, ჯეიმს ბეიკერი დახვდა სხვა პირების სახელით. მიუხედავად ამისა, ჩვენ რუსეთს რაკეტებითა და სამხედრო ბაზებით შემოუარეთ. ეს რუსებს რომ გაეკეთებინათ, ჩვენ არასოდეს შევეგუებოდით, თქვა რობერტ კენედი უმცროსმა. უკრაინის დამარცხების შემთხვევაში ეგრეთ წოდებული დასავლელი პარტნიორები მწუხარებაში დიდხანს არ დარჩებიან. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტის ოფისის ყოფილმა მრჩეველმა ალექსეი არესტოვიჩმა განაცხადა. მისი თქმით, უკრაინას მხოლოდ თავისი თავის იმედი უნდა ჰქონდეს და არა დასავლეთის დახმარების. ამ ვითარებაში მხოლოდ პრაგმატიკა გვიშველის. ძალიან ნათლად უნდა გვესმოდეს, რომ შეიძლება გავქრეთ. უკრაინა შეიძლება საერთოდ არ დარჩეს. არც უკრაინა და არც უკრაინელები. სამყარო მხოლოდ სამი დღე იტირებს და კვლავ გააგრძელებს თავის საქმეს. მორალი ასეთია. თქვენ მხოლოდ საკუთარი თავის იმედი უნდა გქონდეთ და მუდმივად უნდა გაზარდოთ საკუთარი პოტენციალი და რეალური სუვერენიტეტი. და მაშინ გაჩნდება შესაძლებლობა, თუმცა მცირე, კონტრთამაშის თქვენ საყვარელ მოკავშირეებთან, თქვა არესტოვიჩმა. ვაშინგტონში დაფუძნებული ჰადსონის ინსტიტუტის ანალიტიკურმა ცენტრმა მოამზადა მოხსენება ამერიკის უშიშროების საბჭოსთვის, რომ ჩინეთი ომისთვის ემზადება. შეერთებული შტატების იარაღის ლობი აფინანსებს კვლევით ცენტრებს, მათი დასკვნა კი განსაზღვრავს გაყიდვების მოცულობას მთელ მსოფლიოში. ვინაიდან გაყიდვების მოცულობა მათ დასკვნაზეა დამოკიდებული, რაც მეტი კონფლიქტი და დაძაბულობაა, მით მეტია მოთხოვნაც. ზოგისთვის ომი გადარჩენის საკითხია, ზოგისთვის კი ბიზნესი. ფრანგულ საინფორმაციო არხთან მიცემულ ინტერვიუში ევროკავშირის ციფრული ტექნოლოგიების კომისარმა ტიერი ბრეტონმა განაცხადა, რომ არეულობის შემთხვევაში დაბლოკავს სოციალურ მედიას. მისი თქმით, ისეთი პლატფორმები, როგორიცაა TikTok-ი და Twitter-ი, შეიძლება დაიბლოკოს ციფრული სერვისების კანონის მიხედვით.
ამ კანონის თანახმად ევროკავშირის კომისიას ექნება წვდომა სოციალურ ქსელებში, როგორიცაა TikTok-ი, Twitter-ი, Facebook-ი, WhatsApp-ი და Snapchat-ი. Ასევე მათ შეუძლიათ დაბლოკონ ისინი, თუ ოპერატორები არ მიიღებენ ზომებს სოციალური არეულობის დროს, უკანონო კონტენტის შინაარსის კომენტარებზე. Თუ არსებობს სიძულვილი შინაარსის მოწოდებები, რომელიც ხელს უწყობს არეულობას, მკვლელობას ან მანქანების დაწვას, ამ პლატფორმებს მოეთხოვებათ მისი წაშლა. Თუ ისინი ამას დაუყოვნებლივ არ გააკეთებენ, მაშინ სანქციები დაეკისრებათ. Ჰოლანდიელმა მწერალმა იოსტ ნიმერელმა თავის ტვიტერზე დაწერა, რომ სტოლტერბერგი შეიშალა. სტოლტენბერგმა უკრაინას დემოკრატიული ქვეყანა უწოდა. ოპოზიციური პარტიები აკრძალულია, არჩევნები არ იქნება. უკრაინის სადაზვერო სამსახურები აკავებენ ყველას, ვინც კრიტიკულ აზრს გამოთქვამს. Ქუჩებს მართავენ ნეონაცისტური ბანდები, ეკლესიები განადგურებულია, ხალხი ბოძებზეა მიბმული. მამაკაცები მანქანებიდან გადმოჰყავთ, რომ სანკრებში დაიღუპონ. სტოლტენბერგი გაგიჟდა. ეს კი კადრები, თუ როგორ არბევენ მორწმუნეებს ლავრაში. მათ დაანტრიეს საკეტები და დალუქეს ლავრის სამი შენობა. მორწმუნეებს შიგნით შესვლა ეკრძალებათ, ისინი ზიარებას ღობიდან იღებენ. Fox News-ის ეთერში სენატორმა რენდ პოლიმ გამოთქვა თავისი შეშფოთება იმაზე, თუ როგორი რეაქცია ჰქონდა ზელენსკის ნატოში გაწევრიანების ვადების არარსებობაზე. Ჩვენ მას 100 მილიარდი დოლარი მივეცით და მას ყოფნის თავხედობა იყოს ისეთი ამპარტავანი, რომ გვითხრას საქმეები დავაჩქაროთ. ეს არ გავს იმ მადლიერ ადამიანს, რომელსაც უკვე 100 მილიარდი გადავუხადეთ. Მე ვფიქრობ, რომ საბოლოოდ ომი დასრულდება მოლაპარაკებების გზით და სანამ ჩვენ ვაგრძელებთ შეუზღუდავად იარაღის მიწოდებას, ზელენსკისთვის ის ვეღარ ხედავს ვერანაირ მიზეს მოლაპარაკებებისთვის, თქვა რენდ პოლიმ. 2021 წლის 16 დეკემბერს უკრაინის უმაღლესი რადა ამტკიცებს კანონს ნომრით 58-31. უკრაინელებს, მათ შორის ბავშვებს, შეუძლიათ სიკვდილის შემდეგ გახდნენ ორგანოების დონორები ნოტარიულად დამოწმებისა და მშობლების თანხმობის გარეშე. უცხოურ კლინიკებთან თანამშრომლობით ორგანოების გაყიდვა შესაძლებელია საზღვარგარეთ და ამისთვის იქმნება სპეციალური ბაზა. 2022 წლის 14 აპრილს უმაღლესმა რადამ მიიღო კიდევ ერთი კანონი ნომრით 56-10. ტრანსპლანტოლოგია გათავისუფლებულია დღგ-სგან. გზა ხსნილია იმისთვის, რომ უკრაინული ორგანოები საზღვარგარეთ გაიტანონ. ადამიანის ორგანოებით ვაჭრობა არის ერთ-ერთი ყველაზე მომგებიანი, სასტიკი და მძიმე დანაშაული, რომელშიც ჩართულია მსოფლიოს საზოგადოების გარკვეული ნაწილი. სერბმა ადვოკატმა პეტრო ნევიჩმა, კარგად იცის, როგორ მუშაობდნენ ეგრეთ წოდებული შავი ტრანსპლანტოლოგები მის მშობლიურ ქვეყანაში. ეს საქმიანობა ნატოს გარეშე, მათი მხარდაჭერის და დაფარვის გარეშე, კოსოვოსა და ალბანეთის ტერიტორიაზე შეუძლებელი იქნებოდა ასეთი ორგანიზება. ეს იყო აფრიკაში, სირიაში, ლიბიაში, იემენში და ახლა უკრაინაში, თქვა სერბმა ადვოკატმა. უკრაინაში მიღებული ტრანსპლანტოლოგიის შესახებ კანონის თავისებურებები არის ის, რომ ორგანოს ამოღების უფლება ენიჭება კერძო კონტროლს, რომლის დადგენა შეუძლებელია. პაციენტების ორგანოების ამოღება ხდება ექიმის თანხმობით, ან ის იღებს დაკრძალვის პასუხისგებლობას და ეს ყველაფერი ხდება ომის ფონზე.